კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადეთ და წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს, ჩუღურეთის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი მაქსიმე ჭანტურია. დილაში დღეს დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. ჩვენ რეალურად ჩვენ მაყურებელ მალბათ ყველა მოიცით რომ ზე გაღენიშნება ერთ-ერთი უდიდესი და წმინდა დღესასწაული ხარება. თუ შეიძლება რომ ამ დღესასწაულის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ და განმარტოთ. სიამოვნებით, რამდენად მოკლე დროში შევძლებ თელე შინაარსის გამოცემას. მაგათ შეგვეძლო სხვათი ამაში. აუცილებლად შევეხოთ მოკლე ისტორიას კაცობრიობის. თვითონ სამყაროს შექმნა ადამიანის როგორც ხვეთის ხატებად შექმნილი არსების დამკვიდრება 64-ში. ყველა მიცის როგორი ისტორიით დამთავრდა, რომ ადამი ცდუნებულ იქნა ეშმაკის მიერ და როგორც ერთ-ერთი წმინდა მამა აღნიშნავს მას, რომელსაც მამა ჰყავდა ღმერთი, მოძღვარი ჰყავდა ღმერთი, დაუჯერა ქმნილებას, ქმნილებას რომელსაც თვითონ არ ქმნოდა სახელს, ქმნილებას რომელსაც მეუფე დაადგინა უფალ. აი ეს იყო ძალიან დიდი დაცემა ადამიანს, ზოგს უკვირს თუ როგორ შეიძლება ყოფილიყო ერთი დაუშვათ ასეთი სიტყვიერიან უჩობის შედეგი. ამიტომ ეს შედეგი იყო ძალიან დამანგრეველი ადამიანისათვის. როგორც სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამას, ადამი სულიერად იმწუთასვე მოკვდა, ამიტომ რომ მას გაშორდა სული წმინდის მარლი, რომელშიც ცხოვრობდა, რომელიც სამოსელი იყო მისი, რომელიც მისი ბწკინვალება იყო და დიდება იყო, რომელიც სული ცხოველით, რომელსაც ეს ასე ვთქვათ ღვთაებრი ხატებას ატარებდა თავის სულში. მაგრამ ხორციელად ადამი მოკვდა 930 წლის შემდეგ. რა თქმა უნდა, ევაც და ადამიანს ერთი ბედი გაიზიარეს. უფლის განგებით ისინი იყვნენ 60-დან განდევნილები, მაგრამ ეს იყო წყალობა ღვთისა, რომ გარკვეული სინანული საბაბი ქონოდა ადამიანსა და ევას. მაგრამ უფალმა არ დატოვა ისინი უნუგეშოდ უთხრა, რომ დედაკაცისგან ნაშობი დაამარცხებს გველს და დაამარცხებს კაცს და მოდის პირველ მტერს. აი ეს მოლოდინი გაგრძელდა 5200 წელი. მაგრამ ენი წარმოუდგენელია ამ ისტორიის ესე ტრაგიზმი. ამიტომ მართლებს, ადამიანის თავმოავლებს, წინასამეტყველებს ეუწყებოდა და დრო და დრო მამოგეშებლად მესიის მოვლენების დეტალები შეიძლება თქოს. ხო, კარგად რომ განვიხილოთ ძველი ძველი აღთქმა, ფაქტია რომ წინასამეტყველები აშკარად ხედავენ იმ სულით იმ გამოხსნის საიდუმლოს აღსრულებას, რომელიც მოელის კაცობრიობას. ამიტომ მოლოდინი, აბრაამის მოწოდება უფლის მიერ, თუკინ წარღვნა, თუკინ ის ყველაფერი რაც მოხდა მანამდე, მოსეს მიმართ ჯულის მიცემა, ისრაელის მომზადება, იაკობის 12-12 ტომი წარმოშობა, ეს ყველაფერი ემსახურებოდა, როგორც ამობენ წმინდა მამები, ემსახურებოდა მას, რომ განკაცების საიდუმლო აღსრულებულიყო ყოვლადწმინდა ქალწული მარიამის მეშვეობით. აბოლოგეტები ჯერ კიდევ მეორე საუკუნეში ამბობდნენ, რომ როგორც ცოდვა შემოვიდა დედაკაცისაგან, ისე უნდა ამოხსნათ მოსულიყო დედაკაცისაგან. არის ასეთი ლამაზი შედარება, რომ ნასკვი, რომელიც შეკრულია, უნდა გაიხსნას იმ ადგილას, სადაც შეკრულია, რომ მეორე ნასკვი გაიხსნას. აი ეს ნასკვების გახსნა დაიწყო ამ ისტორიულ საღვთო ისტორიის პროცესში და რა თქმა უნდა, ახალი ადამი უნდა დაბადო, როგორც უწოდებდნენ მას შემდგომში მოციქულები თუ წინასამეტყველები, მაგრამ ეს ადამი არ უნდა ყოფილიყო ჩვეულებრივი ადამიანური, ასე ვთქვათ, შობით დაბადებული, რამე თუ ვინც ჩვეულებრივი განაყოფიერების გზით დაბადებული შობით იბადება, მას ის პირველთმილი ადამიანის ცოდვა გამოყვებოდა და რა თქმა უნდა, ეს ნაკლი აღიბეჭდებოდა მის არსებაზე. ეს შობა უნდა ყოფილიყო ზეციური, განსაკუთრებული მადლმოსილების და უნდა ყოფილიყო ღმერთკაცობრივი. ამიტომაც სისხლიდან ყოვლადწმინდა ღვთისმშობელსა კი დაიღუპა დასაბამი მაცხოვარმა, მაგრამ მან თავისი სიცოცხლე ძეღმერთის ჰიპოსტაში პოვა. ამიტომაც ხარების დღესასწაული ძალიან დიდი შინაარსისა, დიდი მნიშვნელობისა. ეს დღეც, როგორც მამები ამბობენ, არის ყოველგვარი სადღესასწაულო კალენდრის დასაწყისი. ფაქტიურად სადღესასწაულო კალენდარი იწყება ხარების დღესასწაულით. იმიტომ რომ ის არ ემთხვევა, რა თქმა უნდა, 365 დღეს იწყება ხარების დღესასწაულით.
ტაძარში იზრდებოდა, იცით რომ ტაძრით მიყვანება მისი როგორ მოხდა, ანგელოზებრივ საჭმელში ამდაოდა, გალობა ანგელოზთა ესმოდა, წმინდა ეკლესიის გარდამოცემა ამას გვაუწევს. ამიტომ მისი სულიერი სიმაღლე ენით აღწერილია, ნამდვილი ცადიქცა ის დედამიწაზე და ტაძრად უფლისა. ამიტომაც საინტერესოა, რომ თვითონ ეს ფორმა ქალწულებისა ებრაელთათვის იყო ცოტა უცნაური, იმიტომ რომ ებრაელები იცოდნენ ქალწულების მნიშვნელობა და მისი, ასე ვთქვათ, სიწმინდის სილამაზე, მაგრამ ის მათი მოლოდინი იმდენად იყო მესიის მოლოდინი, რომ არც ერთ ებრაელ ქალს არ ჰქონდა ქალწულების ბოლომდე დაცვის უფლება. ის იძულებულიც იყო, ოჯახი შეექმნა, რომ გამრავლებულიყო ისრაელი. ამიტომ მისი ეს სულის გამოძახილი, რომ მას შეენახა ქალწულება, მარადილად აღთქმა უფლისადმი მიცეული, არის ნამდვილად, ასე ვთქვათ, აი ქალწულების არსს გვანიშნებს, რომ ქალწულება არამარტო ხორციელი, ამიტომ პირველში სულიერია, რომ სული უნდა იყოს ქალწული, რა თქმა უნდა, ხორცთან ერთად. აი ეს უცნაური მისი, ასე ვთქვათ, იმ დროისთვის უცნაური მისი აღთქმა და სურვილი გაგებით იქნა ღვთაღმრთავართა მიერ მიღებული, იმიტომ რომ ისინი მათი ცოდნენ ყველა წმინდაღმრთაშვილის ისტორია, მათი მისი განსაკუთრებული გარკვეული ცხოვრება, როგორ ავიდა ეს კიბეებს, როგორ შევიდა წმინდათა წმინდაში, ალბათ მასზე საუბრობდნენ, ხედავდნენ, აკვირდებოდნენ, ის იზრდებოდა ტაძარში, მათ ეს მიიღეს ღმერთის ნებად, მაგრამ გარკვეულწილად მაინც ფორმალობის აღსრულება მოუწიათ, რომ ებრაელები კრიტიკული ხალხი იყვნენ, ის არის არაფერს არ დაუშვებდნენ, რომ ვიღაცა ყოფილიყო ისეგან. ამიტომ ის დაწინდეს იოსებზე, რომელიც იუდას ტომიდან იყო, ისე რომ ყველა წმინდა ღვთისმშობელია, და ამიტომაც როგორც ეს წინასამეტყველებელი იყო, რომ იუდას ტომიდან ყოფილიყო მესია მოვლინებული, ამიტომ ყველაზე მართალ ადამიანზე დაწინდეს, რომელიც მოუვლიდა მის ქალწულებას, მის უმანკოებას, მის სიწმინდეს, რაც დროთა განმავლობაში გამოჩნდა, სასწაულებრივაცაც ახსრულდა, ამიტომ ზუსტად იმ 12 არჩეული სავარაუდო მოხუცთა შორის განედლდა ზუსტად იოსების კვერთხი ნიშნად მომავალი, ასე ვთქვათ, სიხარულისა და განსაკუთრებული მოღვაწეობის. ამიტომ მისი მეურვეობა აღმოჩნდა გარკვეული განსაცდელის ქვეშ, როდესაც როგორც მათეს სახარება გვაუწევს, როგორც ლუკას სახარება გვეუბნება, ის დაეჭვდა კიდევაც ამაში. და ამაში გასაკვირიც არაფერი არ იყო, ამისად ენით გაუგონარი იყო, რომ ქალწულს ეშვა შვილი. ამიტომაც გაბრიელ მთავარანგელოზი აძლიერებს იოსებს, ეუბნება, რომ ის სული წმინდისგან არის, ძე მაღლისა იწოდება, იესო ერქმა მისსა, და რომ მას პირიქით მან უნდა მოუაროს მას. Ну საინტერესოა თვითონ გაბრიელ მთავარანგელოზისა და ყველა წმინდა ღვთისმშობლის შეხვედრა. როგორც ამბობენ, რა თქმა უნდა, ღმერთი ჩვენს ფიქრებს უყურებს და ყველა წმინდა ღვთისმშობლის ავდმი რო ეხარებიან მთავარანგელოზ გაბრიელს, ეძებდა შესაბამის დროს, არის საგრძნობის გადმოცემა, შესაბამის დროს ეძებდა და როდესაც ზუსტად აი ამ წინგს კითხულობდა ყველა წმინდა ღვთისმშობელი, ესაია წინასამეთყველო წინგს, სადაც ეძერა, რომ აჰა, ქალწული მიუტვეს და შვას ძე და ეწოდეს მას
Emanuel ჩვენთან ასმერტი აი აი მას რო განჯიდა და სხვადასხვა მამები ამბობენ რომ ბევრი კითხულობს წმინდა წერილს მაგრამ ვერც გებულობს ან შეიძლება თუ გებულობს ესეც მადლი აქვს ის მაგრამ ზოგი გებულობს მაგრამ არ მახსოვდება ესეც გარკვეული უმადლობის ნიშანი მაგრამ აი მადლის მოქმედება ზუსტად როცა ადამიანი გებულობს კითხულობს ის გებულობს და მას განჯის და ის რჩება მასში და ის მოქმედებს აი ესეთ მდგომარეობაში იყო ყველა წმინდა ღვთისმშობელი რომელიც განჯიდა მას და ამბობენ რომ ისო ნატრულობდა ალბათ ეს არის თვითონ მისი ნათქვამი რომელიც ეკლესიამ შემოინახა გარდამოცემის სახით რომ ნატრულობდა ყოფილიყო ამ მესიის მსახური ნეტავ მის ამ იმ დედის მესიის დედის მსახურად გამხდა და არათუ მსახური გახდა თვითონ დედა გახდა როგორც და ქალბატონი რო იტყვიან მარიამი ქალბატონს ნიშნავს ნამდვილს ესე თვითონ მიიღო ეს უდიდესი მაგრამ როგორც გაბრიელეუნება მიმადლებულო იხაროდენ ფალის შენთანა და ეს მოკითხვა მისთვის უცნაური იყო რა თქმა უნდა და შეწუნდაო როგორც უკამახალები გეუბნება შეწუნდა იმიტომ რომ რა თქმა უნდა გარკვეული სიფრთხილე მას ექნებოდა და ეს ნასწავლი იქნებოდა მისთვის ბავშვებიდან რომ არა ყოველთა სულთა რომ დობოდა რამე თუ იცით რომ იგივე საცდოში ჩავარდა ევა თავის ძროზე რომ არ გამოცადა ის ვინც მას ელაპარაკებოდა მაგრამ ეს მიმადლებულობა მისი ესე ვთქვათ საღვთო ნიშანი გამოცხადებისა ვლინდება იმაში რომ გაბრიელ თავარანგზე გონ ნუგეშინია მარიამ პოვე მადლი წინაშე ღვთისა და ეს დამშვიდება მისი არის ესე ვთქვათ უკვე ძალიან მინდობა მის სიტუაციაზე და საღვთობის ნამდვილი ნიშანი. რა თქმა უნდა, ქალწულება როგორც ერთ-ერთი მამა ამოს ქალწულება ნიშანი იყო ღმერთკაცობრიობის. რომ ქალწულისგან შობა რომ და მოხდარიყო. აი ერთი ორი სიტყვის მინდა თავარანგელოზის სიტყვები უფრო ცალად თქვა. აი ვიცით რომ ჩვენთვის ყველაზე საყვარელი ლოცვა ღვთისმშობლისა ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ ეს ლოცვა შედგება ორი ნაწილისგან ერთია თავარანგელოზ გაბრიელის მოკითხვა და მეორე ელისაბედის რომელიც შეერთებულია ერთ ლოცვად გიხაროდენ მემალებულო უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და ამის შემდეგ აგძელებს თავარანგელოზე ეუბნება როცა ის შეცუნებული. ნუ გეშინი მარიამ რამეთუ პოვე მადლი წინაშე ღვთისა და ჰა ესე რა შენ მუცლად იყო და შვეძე და უწოდო სახელი მას იესო. ესე იყოს დიდ და ძე მაღლისა ეწოდოს და მისცეს მან უფალმა ღმერთმა საყდარი დავითის პამისათვისისა. და მეუფებდა სახსაზე და იაკობისასა საუკუნო და სუფევისა მისა არ იყოს დასასრული. აი აქ რა თქმა უნდა უცებ შეიძლება ადამიანმა ვერ შეამჩნიოს, მაგრამ აშკარაა რომ თავარანგელოზი ყოფს ორ ნაწილად მას რომ ადამიანურობის ნიშნება და ამოს რომ ის იქნება საყდარზე დავითის მამისთვის ეს დაждდება ესე მამის ესე ადამიანი რო იქნება მესია რომ ადამიანია ეს და რა თქმა უნდა დედის და თავისი დედის თე ართარსია და რომ ის ღმერთი არის ამაზე მიუთითებს ის რომ მეუფებდა სახსაზე და იაკობის საუკუნო და სუფევისა მის არ იყოს დასასრული მისი სუფევის დასასრული რო არ იქნება ეს ხოლოდ ღვთაებრიობის ანიშნებელია მისი ამიტომ ეს ღმერთკაცობრიობი კაცობრივი მოქმედება უფლისა და მისი ჰიპოსტასისა ზუსტად ხდება დასაბამი ჩვენი გამოხსნისა და გამოხსნის საიდუმლოსი როგორც ამ სათანასე დიდი რომ მან ყველაფერი მიიღო ჩვენსგან გარდაცოდვისა ყველა ის ნაკლი მიიღო ადამიანური ბუნებისა რომელიც ცოდვამ გამოიწვია ადამიანში მაგრამ ცოდვა არ მიიღია ჩვენსგან და მისი განკურნება მოხდა როგორც ჯანსაღი როგორც ჯანსაღის სხეული კურნავს დაუშვათ ამავტყობს სხეულს ამავტყობ ნაწილს და შეიძლება პირიქითაც მოხდეს რომ ამავტყობა დაავადმყოფოს ჯანსაღი მაგრამ მისი ღმერთკაცობრივი მოქმედებით ჯანსაღი მისი განკურნებული განხრთობელი ადამიანის სხეული კურნავს თავკაცობრიობას რომელიც შეერევა და რომელსაც თანავე ზიარები წმინდა სისხლის და ხორცის ზიარებით როგორც ვამბობთ ამას ზიარების დროს საკურნებლად სულისა და ხორცისა და სადიდებლად უფლის აი ეს მოკითხვა თავდება იმით რომ ყოველ წმინდა ღვთისმშობელი ეთანხმება და ეუბნება ხევალი ღვთისა იყოს სიყვისაებ შენისა
და აი აქ ეწება დასაბამი, რომლის შემდგომ, როგორც ამბობენ მამები, აი ამ სიტყვამ გადაწყვიტა კაცობრიობის და გამოხსნის დასაბამი, რომ მან ესე ვთქვათ, თანხმობა განაცხადა აი ამ აზე. თუმცა საინტერესოა, რომ ის ეკითხება აპრილს, რომ როგორ იქნება ეს, როგორ მოხდება ეს, იმიტომ რომ ერთი მამა, წმინდა მამა, შემონახავთ ის ხუთელი ამოს კიდევ ასე თქოს, რომ მოსეს რო შეკითხოდაო ვინმე, რომ როგორ იქნება, როგორ იყო, რომ ადამისგან ნეკნი გამოიღო უფალმა და ის აქცია სხეულად და მერე მის შინაგანი ორგანოები ხორცი მოისხა, მოსე ამას ვერ ეტყოდა. რა თქმა უნდა, სხვა რამეებიც, რომელიც საიდუმლო დიდი მათ რჩება, მაგრამ აი აქ გაბრიელ თავარანგელოზი უმარტავს და კიდევ ერთხელ ეუნება იმ მნიშვნელობას, რომ მისი ღვთაებრიობაზე უსვამს, სული წმინდა მოვიდეს შენზე და ძალი მაღლისე ფარდეს შენ. ამის მობილს ამას წმინდა ეცოს და ძე მაღლისე. და ეს ელისაბედი ნათესავი შენი იგიცა მიდგომელარს ძესა სიბერისათვისა და ესე მეექვსე თვე არს. რომელსა იგი ერქვა ბერძ, რამე თუ არა შეუძლებელა არც წინაშე ღვთისა ყოველი სიტყვა. და აქ ანიშნებს, რომ ძე მაღლისად იწოდება ის, რომ ეს არის სული ძმინისგან მოვლენილი და უფლისათვის არაფერი არ არის შეუძლებელი. აი ესე წმენის სფეროში ტოვებს ამას თავარანგელოზ გაბრიელი, თუმცა როგორც ვთქვით, ისიც კი ვერ უპასუხებდა აი საიდუმლოს დიდ არს, როგორ შეიძლებოდა ეს მოხდარიყო, რომელიც დროთა განმავლობაში შემდგომ ეკლესიისთვის გამხდარა დიდი განჯისაგანი და მსოფლიო კრებებიც კი მიწუნია მას, თუ როგორ მოხდა ორი ბუნების შეერთება ერთი პოსტაში და როგორ ეწოდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, წმინდა მარიამს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. ანუ ხშირად თითქმის ყველა კადაგებაში, როცა მისი უწმინდესობა აღავლენს ხოლმე ხარების წერილს, აღნიშნავს, რომ ეს იმ ხელოვნებების დღეა, რომ ჩიტიც კი ბუდეს არ იკეთებს. ეს იგი, ეს ალბათ გარკვეულწილად არის გამოხატულება ბუნებაც კი ზე იმას, რომ დღესასწაულის მართლა დასაბამს და რაღაცა ამ უქმობით, გულისხმობ, გაგებით უქმობით, ყველა მიაგეს პატივს, იმიტომ რომ იმაზე აღმატებული არ შეიძლება რამე ხდებოდეს იმ დღეს. რა თქმა უნდა, ეს ძველი ხალხური გადმოცემა, რომ ჩიტიც არ იკეთებს ბუდეს, ეს მიმანიშნებელია იმაზე, რომ ქნილება, თანაეზიარება სახტოამ სიხარულს ადამიანისას და ღვთისას. ამიტომაც ეს მიგვითითებს იმაზე, რომ ჩვენც უნდა მოვიცალოთ იმისათვის, რომ კარგად გავიაზროთ ამ დღესასწაულის მნიშვნელობა და სიხარული. რა თქმა უნდა, სიხარული მრავალნაირი არსებობს. თვითონ სიტყვა ხარებაც ამას ნიშნავს, რომ სიხარულთან არის დაკავშირებული, მაგრამ ვიცით, რომ სიხარული არის ორნაირი, არის მიწიური, არის ზეციური, სულიერი. აი მიწიური სიხარულს იწვევს დაუშვათ, იცით რა, დაუშვათ შეიძლება ადამიანს რაღაც შეიძინოს მატერიალური დოვლათიან რაღაცა თანამდებობან. და რა თქმა უნდა, ეს სიხარული იქვე დროთა განმავლობაში კი არა, უცებ შეიძლება გაქრისტიანდეს ახალი მოთხოვნის სურვილით კიდევ ტანჯვად იქცეს მეტია. მაგრამ ზეციური და სულიერი სიხარული, მას სხვა მნიშვნელობა აქვს. სულიერი სიხარული უმიზეზოა, მას არ აქვს გარეგნული მიზეზი. ეს არსებითი განსხვავება. და არა თუ გარეგნული მიზეზი არ აქვს, ესე ვთქვათ, არის შემცვლელი ადამიანის და იწვევს მის ესე ვთქვათ ამაღლებას სულიერს და ცვლის მას, აძლიერებს, ამუგეშებს, ესე განამხიარულებს იმ გაგებით, რომ ესე ვთქვათ, ახალი ძალებს ძენს მას უკეთესი ისის მოღვაწეობისათვის. და რა თქმა უნდა, ასეთ სიხარულს შეუძლია, რომ არა იოლა დარწავიდეს და დარჩეს ადამიანთან და ყველაფერი შეცვალოს, რაც კი არის ხილული. იმიტომ რომ ხილულისაგან მიდრეკილება უკვე ნიშნავს გარკვეულ ესე ვთქვათ შორსყოფობას სული წმინდის მადლისაგან და მიმადლებულობა კიდე და მადმოსილება ნიშნავს, რომ ადამიანი ეძიებდეს უფლისეს. როგორც ამბობს ერთ-ერთი წმინდა მამა, სასუფეულის კარებთან ანგელოზები არ შეუშვებენ იმ ადამიანებს, რომ დასულებს, რომელსაც არ ექნება ქრისტეს ნიშანი. და ქრისტეს ნიშანი არის სული წმინდის მადლი. როგორც ამბობს მოციქული, რომ ვისაც სული ქრისტესი არ აქვს, ის ქრისტესი არ არის. ამიტომ ისინი აი ამ ნიშნით განასხვავებენ სულებს, რომლებიც სასუფეულში უნდა შევიდნენ. ამიტომ დღესასწაულს და დღესასწაულია ნამდვილად, რომელი სიხარულის პატარა სხივი, რომელიც ნაზარეთში გაბრიელ თავარანგელოზის მოკითხვას მოყვა, შემდგომ განივრცო
მაცხოვრის ღვაწრით, ქადაგებით, გამოხსნელი ჯვარზე აღსრულებული საიდუმლოთი და შემდგომ აღდუომით დაგვირგვინდა და სულთმოფენობით მიეფინა თელკაცობრიობას და ყოველი გონიერი, სულიერი, სიწმინდეს თანაზიარებული ადამიანი ეზიარება ინდიციხავს ხარებისას. უმნიშვნელო მაქსიმე, წინასწარ გილოცოთ დღესასწაულზე, დიდი მადლობა რომ გილოცოთ და მოგესალმებით რომ ჩვენ ერთ სიხავლი მოემატოთ და სიხავლთან ერთად ეს გამომჟღავდეს ჩვენს ყოფილ ცხოვრებაშიც. უმნიშვნელო მადლობა, გვესაუბრებოდა ხარების დღესასწაულის შესახებ ჩუღურეთის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი მაქსიმე ჭანტურია.